გადაცემის ამ ნაწილს ვიწყებ ზურა შევარდნაძესთან ერთად. ის გვერდება გარდენიიდან და ზაფხულში მცენარეების საჭიროებებზე ისაუბრებს, ასევე მორწყვის სპეციფიკაზე და სწორედ ამ პროცესით გვერდება წყავს თავის მცენარეებს სათფურში. ილამ შიდობისა, ზურა, მოგესალმებით. მაყურებელს ასევე მოგესალმებით. ცოტა ხანში ზურას ექნება შესაძლებლობა, რომ თქვენს ერთ დასმულ კითხვებსაც უპასუხოს, როგორც კი დაინახავთ ჩვენს ეკრანზე ნომერს, ეს იმას ნიშნავს, რომ შეგიძლიათ დაგვირეკოთ და დასვათ თქვენი კითხვა. ზურა, საოცარი ამინდია, მზიანი დილაა და რა თქმა უნდა განსაკუთრებით ლამაზია წლის ამ დროს და ამ დღეს გარდენია. და უკვე ნელ-ნელა ზაფხულმა მე მგონი ფეხი მოიკიდა, სიცხეები წამოვიდა, რა შეიძლება მორწყვაც გახდა. ნელ-ნელა მე მგონი დროა უკვე. ჩვენს მაყურებელს პირველ რიგში ვუთხრათ ის, რომ სათფურებს ზაფხულობით, როცა დაცხება მაისის ბოლოდან, ვაფარებთ ხოლმე ბადეს პოლიეთილენის ნაცვლად. ეს ბადე ემსახურება სხვა ფუნქციებთან ერთად, იმის გარდა რომ ჩრდილავს, იმის გარდა რომ სიმყუდროვეს აკეთებს, იმის გამო რომ ძლიერი ქარისგან იცავს აქაურობას, რადგან დღეს მორწყვა ზე ვლაპარაკობთ, მორწყვისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როცა წვიმს, ამ ბადეში ჩამოდის გაცრილი წყალი. და თანაბრად წყალი ჩამოდის დანამცეცებული, წყლის წვეთი რამდენიმეჯერ იყოფა და ისე ჩამოდის დაბლა. შესაბამისად, აი ამ ნათესარებს, რომელიც ეხლა ჩვენ წინ არის და რომელსაც ეხლა ვრწყავ, აუცილებლად ჭირდება ისეთი წყლის ჭავლი, რომლითაც არ გაირეცხება და არ შეუშლის ხელს გაღივებაში და კარგად ამოვა ნათესარი. აი დუში, რომლითაც ეხლა ვრწყავ, თუ რა ქვია ამას, სარწყავი, მე მგონი დუში არ არის ქართული სიტყვა, იმდენად წვრილად არის და დაჩვრეტილი, რომ მისი ჭავლი არის რბილი და აქედან მორწყული არაფერს არ დააზიანებს თუ არ ავნებს. აი პირდაპირ მალამოსავით ყვავილებს და მცენარეებს, განსაკუთრებით სათფურში ისეთ წვრილ მცენარეებს, რომელიც აქ არიან, ძალიან შველის და კარგად თანაბრად რწყავს. აი ოთახის მცენარეებსაც, რომლებსაც აქ ზაფხულის დროს სიცხეს შემოვაფარებთ ხოლმე, ცოტა ვაბანავებთ კიდეც ამ ჭავლის ქვეშ და ასე დაბანილი ტროპიკული მცენარეები კარგად გრძნობენ თავს. აი ბეგონიებსაც, რომელსაც წყალი დიდად არ უყვართ, იმათაც კი ასე ამ დუშის ქვეშ მოურწყავთ. ეხლა რისი თქმა მინდა დღეს მორწყვასთან დაკავშირებით, რომ ჩვენს მაყურებელს ეს ცოტა მივახვედრო და იოლად უთხრა. ყველას მორწყვა მექანიკური საქმე გონია და იოლი ამბავი გონია. მორწყვა არ არის მარტო წყლის დასხმა. მორწყვასთან ერთად ძალიან ბევრი წვრილმანის, ძალიან ბევრი ნიუანსის გათვალისწინება აუცილებელი და საჭირო. როდის მოვრწყა, რითი მოვრწყა, როგორ მოვრწყა, რა ინტენსიობით მოურწყა, სხვათა შორის მცენარეებს შეუძლიათ რომ შეეჩვიონ იმ რეჟიმს, მორწყვის იმ რეჟიმს, რომელსაც თქვენ განუსაზღვრავთ და თქვენ შეურჩევთ. ეს ასე არ არის, რომ სულ გეკითხებიან და ეს ძალიან არასწორად დასმული შეკითხვაა, რამდენ ხანში ერთხელ მოურწყა. ეს დაახლოებით ნიშნავს, რომ ადამიანს კითხოთ. სად ცხოვრობ და ადამიანმა ძალიან სერიოზულად გიპასუხოთ, რომ ის დედამიწაზე ცხოვრობს. აი ამდენად ზოგადი შეკითხვაა და ამდენად ზოგადი პასუხი. ეს არის დამოკიდებული მორწყვის ამბავი, დამოკიდებულია იმაზე, რა მცენარია, სად დგას ეს მცენარე, როგორ ქოთანში დგას, როგორ პირობებში დგას, როგორ მყავს მიჩვეული, რამდენად ინტენსიურად ვრწყავდი აქამდე, როგორ არის ჩემს ხელში. ეს უნდა იყოს ცოტა იმაზე დამოკიდებული მორწყვის რეჟიმი, როგორ მყავს მიჩვეული. ეხა თქვენ ნუ გაგეცინებათ, ეს ნამდვილად ასია. ისეთი წყლის მოყვარული მცენარეებიც კი, როგორიც არის მონსტერა, ფიკუსი და ტროპიკული ოთახის მცენარეები, შეგიძლიათ მიაჩვიოთ მორწყვის იმ რეჟიმს, როგორსაც თქვენ თვლით, რომ შეგიძლიათ მას შესთავაზოთ. ეს რას ნიშნავს? თუ მორწყავ კვირაში ერთხელ, ის მიეჩვევა იმას, რომ ის კვირაში ერთხელ უნდა დაელოდოს წყალს და მეტად არა.
ამას ვერსად ვერ ამოიკითხავს ჩვენი მაყურებელი, ეს მხოლოდ არის გამოცდილების ამბავი. ისეთი სიმშრალის მოყვარული მცენარე შეგიძლია შეაჩვიოთ მორწყვას, რომელსაც წყალი არ უყვარს და პირიქით. ეს რა თქმა უნდა ბუნების კანონებს ვერ გაცდება და რაღაც ჩარჩოებში აუცილებლად რჩება, მაგრამ ძირითადად ეს მაინც ამაზეა დამოკიდებული. თუ ნიადაგი წყლის კარგად გამტარია და კარგად შეუძლია რომ დრენაჟირებული იყოს და კარგად გავიდეს წყალი, მაშინ შედარებით უფრო უხვად ჭირდებათ. რა თქმა უნდა, არსებობენ მცენარეები, რომლებსაც ამ წესებს ვერ დავამორჩილებთ, მაგრამ ძირითადად ასია. ძირითადად. კიდევ ერთი ოქროს წესი შემიძლია ჩვენს მაყურებელს მივაწოდო და უთხრა მორწყვასთან დაკავშირებით. დაალპობილი, აი ფესვები რომ დაულპება, იმ მცენარეს ვეღარ გამოაკეთებთ. იმას უკვე წასულია იმისი საქმე. მაგრამ მცენარე, რომელიც მოწყურებულია, წყალი სწურია და უნდა ჩვენგან წყალი, ისეთ მცენარეს აუცილებლად გამოვაკეთებთ. უწყლობით მცენარე ძალიან იშვიათად თუ გაფუჭდება და ზედმეტი წყლისგან ძალიან ხშირად და უმეტესად როცა ჩვენ ხედავთ მცენარეებს, როცა გაფუჭებულია და რაღაცა უჭირს, ეს არის უმეტესად არასწორი მორწყვის რეჟიმის შედეგად. სასურველია გავცელებული ბული აზრია რომ დილით ჯობია მცენარის მორწყვა. საფხულში როცა ასე უკვე სიცხე იწყება და ქოთანი და მიწა მთლიანად გახურებულია მზისგან, უმჯობესია რომ მცენარე მოირწყას გაგრილების შემდეგ ზღამით, საღამოთი, გვიან. აი ჩვენ გვიანობამდე ვწყავთ ხოლმე, ისე გვაქვს გადანაწილებული თანამშრომლებთან რეჟიმი, დღის რეჟიმი, განრიგი, რომ საღამოობით მოვწყავთ ხოლმე და რატომ? იმიტომ რომ მთელი ღამე, მთელი ფაქტიურად დღის დიდი ნაწილი ამ 24 საათიდან დაუშვათ 10 საათი, 8 საათი კომფორტშია მცენარე და ასწრებს დასვენებას და დილისთვის მომზადებას, იმიტომ რომ დილით უკვე ხასხასა და კარგი სანახავი იყოს და მცენარეების უმრავლესობა არა გამოსაყენებელი მცენარეები, არამედ დეკორატიული მცენარეები, იმას იმ აზრს ემსახურება და იმ საქმეს ემსახურება, რომ ადამიანს ესთეტური სიამოვნება მიანიჭოს და ხასხასებდეს და კარგი სანახავი იყოს, კარგად ყვაოდეს. ამიტომ საღამოობით ვწყავთ ბაღსაც, გარეთაც საღამოობით ვწყავთ. ძირითადად ეს აზრიც გავრცელებულია, რომ ფოთოლს წყალი თუ არ მოხვდება, სჯობს და აქ ამის საშუალება სათბურებში არ აგვაქვს, იმიტომ რომ ამდენი მცენარეა და სათითაოდ მათი მორწყვა გაჭირდება, ამიტომ აი სარწყავის ქვეშ ვრწყავთ, ჭავლის ქვეშ. მაგრამ აი მაგალითად ვარდები, სასურველია რომ არ მოირწყას ფოთლებზე, რადგანაც ძალიან მგრძნობიარეა მისი ფოთლები და ადვილად ავადდება და ადვილად უჩნდება მავნებელ დაავადებები. მორწყვასთან დაკავშირებით კიდევ ერთი აუცილებელი ნაწილი, აუცილებელი ოქროს წესი, რომელიც ამაში ფილოსოფია არაფერი არ არის, მაგრამ მაინც მორწყვასთან დაკავშირებული ეს ოქროს წესი გახლავთ, რომ მორწყათ უხვად და რაც შეიძლება უფრო იშვიათად და არა ცოტა და ხშირად. ესეც რატომღაც უკუღმა გვაქვს დამახსოვრებული და ასე გვირჩევენ ხშირად, არასწორად. სჯობს რომ მოირწყას უხვად, კარგად, აი ესე გამეტებულად და მე ხანგრძლივად რამდენ ხანსაც გაუძლებს, უწყლოთ დავტოვოთ. აი ესეთ მინიატურულ ჩითილებსაც კი, რომელიც თითქოს პატარა ქოთანშია, აქ მორცხვი მიმოზებია და ვფიქრობ მაყურებლისთვის კაი სანახავი იქნება, აი როგორ. აი იმორცხვები. ისეთ ფაქის, ნაზ და პრეტენზიულ მცენარეებსაც კი, როგორიც არის მორცხვი მიმოზე, იმასაც კი კვირაში ორჯერ მეტად არ მოვწყავთ, იმისთვის რომ კარგად გამოშრეს, კარგად დაისვენოს. ზურა, მორცხვის თემასთან დაკავშირებით ნახე, აი ზაფხულში როცა ოჯახი მიდის დასასვენებლად, მაგ შემთხვევაში პრინციპს ვიყენებთ ბაღშიც. სხვა ჩვენს ადგილას ძალიან უხვად მოინდომებდა და უხვად მორწყავდა. სულ ჩართულია ჩვენთან წყალი, რა თქმა უნდა ნადგომი წყალი, ეგეც გავრცელებული აზრია და ეს ბევრმა უკვე იცის. აი ჩვენ სათბურებში, სადაც ნაზი ჩითილები ბევრი გვაქვს ახლა აქ ყველაფერი,
ყოველთვის ვცდილობთ რომ რეზერვუარიდან მოტანილი წყლით მოირწყას და არა პირდაპირ ონკანის წყლით. ონკანის წყლით მორწყული არ ივარგებს. ჯობია რომ ეს იყოს გაჩერებული. ეს დაკავშირებულია იმასთან რომ წყლის ტემპერატურაც არ არის სასურველი. ონკანიდან მოსული წყალი ხშირად ზედმეტად გრილია და ეს კონტრასტი ფოთოლი რომ გახურებულია ეს არტიშოკები გახლავთ. ფოთოლი რომ გაცხელებულია მზისგან და თქვენ ცივი წყლით მორწყავთ გრილი წყლით. ყოველ შემთხვევაში რამდენიმე გრადუსით უფრო გრილი წყლით ვიდრე ჰაერის ტემპერატურაა და ფოთლის ტემპერატურაა და მცენარის ეს ავნებს ხოლმე და ხშირად არის ნაცრის გამომწვევი. აი დანაცრავს ხოლმე ფოთლებზე სულ პირკივით დაედება ნაცარი და ამის გამომწვევი მიზეზი სწორედ ეს არის. ასევე ქლორავენ მე რამდენადაც ვიცი. ქლორს უკეთებენ დეზინფექციის მიზნით ჩვენს წყალს, რომელიც ჩვენ მოგვეწოდება სასმელი წყალი, ამიტომ ქლორიანი წყლით მორწყვა, რა თქმა უნდა, მცენარეებს არ მოსწონთ და არც ეგარ არის სასურველი და სჯობს, რომ წყალი იყოს დაყენებული და გაჩერებული. ზურა, თუ გესმის ჩვენი ხმა? კარგად მესმის. ძალიან კარგი. მაშინ ესეთი კითხვა მაქვს, როცა მიდის ოჯახი დასასვენებლად და უწევთ მცენარეების დატოვება თან ზაფხულში. აქ რა წესები უნდა გავითვალისწინოთ და რა საშუალებები შეიძლება ვურჩიოთ, გარდა იმისა, რომ მეზობელს მივცეთ გასაღები და შემოიდეს და მოგვიწყდეს. საყოველთაო პრობლემაა, საყოველთაო. ამასობაში ჰორტენზიები როგორ აყვავდა, იმასაც შევავლო. ვარ და кай სანახავი ახლა. ხო. არ არის სამწუხაროდ მანდ გამოსავალი, ერთადერთი რომ უხვად მორწყოთ და დატოვოთ კარგად მორწყული, არსებობს ვითომ ხერხები და მეთოდები, მეც მიცდია რამდენჯერ, რომ აი ესე იგი მარლის ნაჭერი გადმოვიტანოთ ჭურჭლიდან და ბოთლი ჩაურჭოთ თაუკუღმა და ისე და ასე, მაგრამ მე ყველაფერი თავის მოტყუება, სამწუხაროდ ეს მეთოდები არ ამართლებს და არ არის მთლად გამართული ამბავი ეგ და მე მგონი რომ სხვა გამოსავალი არ არსებობს. ერთი რამ შემიძლია გირჩიოთ. საერთოდ ერთი გაფხვიერება, აი მიწას რომ აუფხვიერებთ, ასე რომ აქვს მაგალითად ჩაძეკილი და მიწას გაუფხვიერებთ. სარეველას გამოაცლი და აუფხვიერებთ, ორი მორწყვის ტოლფასია. ორ მორწყვას უდრის. აი შეგიძლიათ წინა დღეს წასვლამდე უხვად მორწყათ. შემდეგ კარგად ქოთნებს აუჩიჩქნოთ, რომ აერაცია კონდეთ და შეუვიდეთ ცოტა ჰაერი ფესვებში, ასე დატოვებული მცენარე გაცილებით უფრო დიდხანს გაძლებს, ვიდრე მოს კარგი გირჩევა აუფხვიერებლად. მნიშვნელოვანი. ჩვენი ძალიან დიდი